Bolo munatsemebit sakartveloshi sul 40000-amde gvari dasturdeba. Zogi sakmaot gavtserebulia zogis naklebat. Romel gvars qavs sakartveloshi qvelaze meti tsarmomadgeneli samokhalako registris agentoshi daitvales. 2011 წლის 50 ყველაზე გავრცელებული გვარი სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს ტექნოლოგიების სამართლომ ინფორმაციების დამუშავების შედეგად გამოავლინა. საქართველოში ყველაზე გავრცელებული გვარების ათეული კი ასეთია. პირველი სამი ადგილი ბერიძე, მამედოვი კაპანაძე. მეოთხე სიაში გვარი ალიევი მოხდა. მას მოყვება გელაშვილი და მაისურაძე. მეშვიდე ადგილი რაოდენობით გიორგაძეებს ხვდათ წილად. ათეულის ბოლო სამი ადგილი კი ლომიძე, ციკლაურმა და ბოლქვაძემ დაიკავეს. Ჩვენი შედეგები ეყრდნობა ერთიან მონაცემთა ბაზას, რომელიც სამოქალაქო რეესტრის სააგენტოში მუშავდება. მივიღეთ საინტერესო შედეგი. საქართველოში პირველ ადგილზე ყველაზე გავრცელებულ გვარებს შორის არის ბერიძე. ტოპ 5-ეულში მოხვდა აგრეთვე ეთნიკური უმცირესობების გვარები, როგორიც არის მამედოვი და ალიევი. მარინა ბერიძემ პირველად სხვა ამბებისგან შეიტყო, რომ მისი გვარი საქართველოში ყველაზე გავრცელებულია. სამოქალაქო რეესტრის მონაცემებით სულ ქვეყანაში 27000-მდე ბერიძე ცხოვრობს. ამდენი თუ იყო ნამდვილად არ ვიცოდი, მაგრამ ბევრი აი ესეთი ციფრი ჩემთვის მოულოდნელია. მაგრამ მიხარია, ეხა ერთი რა არის ბერიძე და კიდე ამდენი ბერიძე ერთად, კიდე უკეთესია. ალბათ, რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. მიხარია და როგორც კი ვიგებ, რომ ვიღაცა ბერიძე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩემთვის ჩემი გვარი, ჩემი წინაპრები ალბათ არის ყველაფერი. რაც გამაჩნია. ინფორმაციის დამუშავებისას გამოვლინდა გვარების სიმრავლე რეგიონების მიხედვით. როგორც აღმოჩნდა, აფხაზეთში ყველაზე მეტი კვარაცხელია ცხოვრობს. ბერიძეები ყველაზე მრავლად აჭარაში არიან. გურიაში გვარი ჩხაიძია ლიდერი და მათი რაოდენობა 2445-ში ადგენს. სამეგრელოს ზემო სვანეთში გვარი კვარაცხელია ჭარბობს. კაპანაძეები ყველაზე მეტნი იმერეთში არიან. რაჭა-ლეჩხუმის ქვემო სვანეთში სულ 1388 ლიპარტელი ცხოვრობს. სამცხე-ჯავახეთში და შიდა ქართლში გელაშვილები ყველაზე მეტნი არიან. მცხეთა-მთიანეთში ციკლაურები, ქვემო ქართლსა და კახეთში კი მამედოვები ჭარბობენ. დედაქალაქში კი ყველაზე გავრცელებული გვარი მაისურაძეა და ისინი 5739-ში ადგენენ. ამ წერტილიდან 500 მეტრის რადიუსში დაახლოებით 12 მაისურაძეები ვიცი, რომ დანამდვილები ცხოვრობენ. ჩემს ქვემოთ, ნუ ჩემს ადარბაზანში მაისურაძეების ოჯახი რო არის ფანტასტიკური ოჯახი და მე ზუსტად ვიცი, იქით კორპუსში ვიცი, რომ მაისურაძეების ოჯახი ცხოვრობს, კიდე გიწაი. ისე კარგად თანაბრადავად გადანაწილებული მცელცმილიზე რო გაკისრები. კურიერის წამყვანს ირაკლი მაისურაძეს ინფორმაცია თბილისში მისი გვარის სიჭარბეზე არ გაკვირვებია მეტიც. მისი ვარაუდით გაცილებით მეტი მაისურაძე უნდა ცხოვრობდეს თბილისში, ვიდრე მონაცემებში ანაჩვენები. საქართველოს ყველა რეგიონში ვარ და არა მარტო თბილისში, ნუ მართალია თბილისში კონცენტრაციით ყველაზე მეტი აღმოჩნდით და ნუ კიდე ერთი ისტორია მინდა გავიხსენო, რომ ის რომ მაისურაძეები არა მარტო საქართველოში არიან ბევრი, ინდოეთში არის ქალაქი მაისური, არის გვარი უმეტეს მაისურაძეებს ცხოვრობს მაისურაძეები, ესე იწოდებიან, არიან საუკეთესო მოჭიდავეები და ოდრიზღაც მათ თვითონ როგორც იხსენებენ გიურჯებს ეძახდნენ. ანუ ქართველები არიან, მაისურაძეები არიან, რომელიც ერთის ორომტრიალში ინდოეთში მოხდნენ, იქ დასახლდნენ, მაგრამ თავისას რაღაც მარცვალსაც კი არ გარგავენ. სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს მონაცემებით ყველაზე მზარდი გვარების ხუთეული ბოლო 4 წლის მონაცემებით ასეთია. წელს ყველაზე მეტი ბერიძე დაიბადა, მეორე ადგილი ბოლქვაძემ დაიკავა, მესამე შანიძე, მეოთხე სურმავა და მეხუთე კაპანაძე. გვარების დათვლისთვის ამგვარი პრინციპია, სხვაობა დგინდება დაბადებულსა და გარდაცვალებულ მოქალაქეებს შორის ერთ კონკრეტულ გვარში მაგალითად. როგორც აღმოჩნდა, ყველაზე მზარდი გვარის წარმომადგენლები აჭარაში ცხოვრები მოსახლეობა ყავს. 2011 წლის მონაცემებით კი სულ საქართველოში 40000 გვარი ფიქსირდება.